Ciciyenebi kalk ise. Ჭარის პროკურორთან. ზუსტად იმასთან დაკავშირებით, რომ ანუ ირიყო. ჩემთვის ეს შეფესესები ვალდებული იყო პირველ 2012 წელს პირველ მარტამდე გაიხსნა 500 ვოლიერიანი თავშესაფარი და ესაკუთვნებიან 15 თანამშრომელი, თუმცა დღემდე ეს პრობები არ შეცვლილებულა მხოლოდ მხოლოდ დღეს არის 52 ვოლიერი, რაც არის კანონდარღვევა. ეს ტერიტორია უნდა გადაეცეს სახელმწიფოს, ეს არის უკვე სახელმწიფოს საკუთრება უზურპირებული ხელშეკრულების თანახმად და ამის შემდეგ უკვე მას უნდა ლობი ანუ მართვაშუნა გადაეცეს არასამთავრობო ორგანიზაციას, ანუ რომელიც იქნება ცხოველთა დამცველი ბუნებრივი, არ ექნება არანაირი შეხება კომერციულ საქმიანობასთან და სასურველია თუ იქნება ორი ორგანიზაცია, ერთი იქნება ადგილობრივი ქართული ორგანიზაცია და ერთი იქნება უცხოური ცხოველთათვის ორგანიზაცია. გვაქვს 53 ვოლიერი, 53 ადგილი პლუს 12 ვოლიერი კლინიკის შიგნით. ნაოპერაციებელი ძაღლები გადაადგილდებიან პირდაპირ სტაციონარში. ჩვენთან შემოსულ ძაღლს უკეთდება პარაზიტებზე დამუშავებას, ეს ჭიებზე, აგრეთვე ტილებზე და რწყილებზე. შემდეგ უკეთდება ოპერაცია, რომ ძაღლი აღარ გამრავლდეს მომავალში. სტერილიზაცია, კასტრაცია შესაბამისად. შემდეგ მოტავსდება იმას სტაციონარში. იმის შემდეგ უკეთდება ცობზე აცრა და ველოდებით, რომ ეს ძაღლი გავშულდეს.